ანგარიშვალდებულება ხალხის წინაშე. ჩვენ გვაქვს კითხვები. ისინი ვალდებულნი არიან თქვენდეთ პასუხები. ჩვენი უფლებაა ვიცოდეთ. ჩვენი უფლება მათზალო უფლებაზე მნიშვნელოვანია. ჩვენ გვაინტერესებს სიმართლე. მათ უნდა აინტერესებდეთ ხალხის აზრი. ჩვენ ველოდებით გულახდილ პასუხებს. პირდაპირ საუბარი ეკატერინესთან მაესტროზე. საღამო მშვიდობისა, თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს ეკაბერიძესთან. ოკუპირებული ზონების მიმდებარე ტერიტორიებზე დევნილების ჩასახლება საქართველოს ხელისუფლების გადაწყვეტილება იყო. ასეთია გაეროს წარმომადგენლის ვოლტერ კელინის კომენტარი კობასუბელიანის არგუმენტზე, რომ აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან დევნილთა განსახლების დოკუმენტი და გეგმა სწორედ კელინს ეკუთვნის. გაეროს წარმომადგენელი საქართველოში მას შემდეგ ჩამოვიდა, რაც ამზაფხულს დევნილთა გამოსახლების პროცესს ფართო საერთაშორისო რეზონანსი მოჰყვა მთელ მსოფლიოში. რატომ აქციეს ხელმეორედ დევნილებათ ომით დაზარალებული ადამიანები? რატომ აპროტესტებს სახალხო დამცველი კანონმდებლობა შეკრებებისა და მანიფესტაციების შესახებ დაგვიანებით და რა ხდება გარემონტებულ და რეფორმირებულ ქართულ ციხეებში? ამ თემებზე დღეს პირდაპირი საუბარი სახალხო დამცველთან გიორგი ტუღუშთან გვექნება. გადაცემის მეორე ნაწილში ნონა გაფრინდაშვილთან ერთად შევეცდებით გავარკვიოთ, გადაიდება თუ არა სახალხო კრების ჩატარება. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია გიორგი ტუღუში. ბატონო გიორგი, მოგესალმებით პირდაპირი საუბრის სტუდიაში. და ჩემი პირველი შეკითხვა, რა თქმა უნდა, დევნილებს შეეხებათ, რომელთა გამოსახლებაც სამზაფხულს მოხდა საკმაოდ მძიმე ფორმებით და სწორედ ამ ფორმის გამო საერთაშორისო ორგანიზაციებში ძალიან დიდი გამოხმაურება იყო. თქვენი აზრით, რაში დაჭირდა ხელისუფლებას აი ასეთი ფორმებით მოქმედება და ასე სასწრაფო წესით გასახლება ამ ადამიანების დედაქალაქიდან? თუ ჩემთვის ცოტა რთულია ამოვიცნო თქვა ხელისუფლებას რა რაში დაჭირდა იქიდან გამომდინარე, რომ მე რა თქმა უნდა ვერანაირი ინფორმაცია ამისთვის ვერ მექნება, მაგრამ ცხადია, რომ სახალხო დამცველის მხრიდანაც დაფიქსირდა სერიოზული შეშფოთება ამ პროცესთან დაკავშირებით და სწორედ სახალხო დამცველი იყო ეს ინსტიტუტი, რომელმაც გააკეთა განცხადება და ფაქტურად მოითხოვა ამ პროცესის შეჩერება. მარტივი მიზეზი ამისა იყო ის, რომ ჩვენ პირადად, მე და ჩემი წარმომადგენლები არა ერთ კონკრეტულ გამოსახლებას შევესწარით, დავესწარით, იყო მომართვიანობა ძალიან მომატებული დევნილების მხრიდან და ჩვენი მხრიდან დაფიქსირდა არაერთი დარღვევა. სწორედ ამას მოყვა შემდეგ პროცესი, როდესაც გამოცხადა მორატორიუმი და რამდენთაც თქვენცი დღეს შეჩერებულია, თორემ რამდენთაც ვიცი იყო კიდევ რამდენიმე ობიექტი, საიდანაც იგეგმებოდა დევნილების გამოყვანა. რაც შეეხება უშუალოდ თვითონ ამ პროცესის მიმდინარეობას, ჩვენ დავაფიქსირეთ რამდენიმე დარღვევა კონკრეტული. პირველი ეს უკავშირდებოდა ძალიან შემჭიდროებულ ვადებს, დევნილებს ხანდახან ზეპირად აფრთხილებდნენ 3-4 დღით ადრე, მათ არ ქონდათ არანაირი ინფორმაცია იმაზე, თუ სად გადადიოდნენ საცხოვრებლად, სად გადაყავდათ ისინი. იყო შემთხვევები, როდესაც რამდენიმე კონკრეტულ გამოსახლებას მოყვა ფიზიკური შეურაცხყოფის მიყენება დევნილების მიმართ. იყო შემთხვევები, როდესაც დევნილები, ვთქვათ, იგივე არ იყვნენ ინფორმირებული არანაირად, რა იქნებოდა ალტერნატივა მათთვის შეთავაზებული. თქვენ რამდენად ის კანონი ითვალისწინებს მოთხოვნებს, რომ დევნილს პირველ რიგში არანაირად არ უნდა გაუარესდეს საყოფაცხოვრებო პირობები, როდესაც ხდება შეცვლა მის საცხოვრებელი ადგილის. გარდა ამისა, იგი უნდა იყოს ინფორმირებული და უნდა არსებობდეს თანხმობა, როდესაც დევნილი გადაყავთ საცხოვრებლად სხვა ადგილას. იყო ისეთი შემთხვევებიც, როდესაც, ვთქვათ, სამინისტრო მიუთითებდა იმაზე, რომ ზეპირი თანხმობა არსებობდა, თუმცა ვერანაირ დოკუმენტი ჩვენ თელრიგ შემთხვევებში ვერ მოვიპოვეთ, თუმცა ისინი მიუთითებდნენ, რომ დევნილებთან ჰქონდათ შეთანხმება. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ამ შენობებში სხვადასხვა კატეგორიის დევნილები იყვნენ. იყო როგორც ეგრეთ წოდებული ძველი ტალღის დევნილები, აფხაზეთის ომის დროინდელი, იყო ასევე ახალი ტალღის დევნილები 2008 წლის კონფლიქტის შემდგომი და ასევე იყო დევნილები, რომლებიც კერძო სექტორში იყვნენ ადრე და შემდგომ მოხვდნენ ამ შენობებში. ჩვენ რამდენადაც შევისწავლეთ სიტუაცია, იყო დევნილების ის კატეგორია, რომელთაც განცხადება ჰქონდათ დაწერილი კომპენსაციის მიღებაზე, კოტეჯის სანაცვლო კომპენსაციის მიღებაზე და მათ ეს თანხა არ ჰქონდათ მიღებული. შესაბამისად ისინი ითხოვდნენ, ვთქვათ, ან უზრუნველყოფას დროებითი საცხოვრებლით, ან საკუთარ კომპენსაციას. ანუ სურათი იყო საკმაოდ არაერთგვაროვანი. იყო შენობები, რომელიც საერთოდ არ წარმოადგენდა დევნილთა კომპაქტურ ჩასახლებას. იყო შემთხვევები, როდესაც დევნილები გვეუბნებოდნენ, რომ
სამინისტროს თანხმობით შევიდნენ ისინი ამ შენობაში, თუმცა კიდევ ერთხელ საქმე ქონდა ზეპირ თანხმობასთან, როგორც მივითითებდა, ვინაიდან ჩვენ ვერანაირი სამართლებრივი დოკუმენტი ვერ მოვიპოვეთ. Ну, ჯამში იყო ის, რომ არაერთი, ვთქვათ, კონკრეტული გამოსახლება აისახა კონკრეტული დევნილების უფლებების შელახვაში. ბატონ გიორგი, გაეროს წარმომადგენელი, რომელიც ძალიან მალე ამ დევნილების გამოსახლების პროცესის შემდეგ ჩამოვიდა საქართველოში, აცხადებს, რომ ეს გადაწყვეტილება არის მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლების მიერ მიღებული, თუმცა თავის მხრივ კობასუბელიანი გაეროს ადებს ხელს და ამბობს, რომ მათი გეგმის მიხედვით მოქმედებდა. თქვენ ალბათ ამ დარღვევებზე ესაუბრეთ ხელისუფლებას და დაუსვით მათ შესაბამის შეკითხვები და ჩვენ შევეცდები ზოგადად ავხსნა, როდესაც საუბარია, ვთქვათ, იგივე დევნილების შენობებიდან გამოყვანაზე და მათ გამოსახლებაზე. რა თქმა უნდა, სამოქმედო გეგმა, რომელიც შემუშავებულია და სტრატეგია, ეს არის სახელმწიფოს მიერ დამტკიცებული გეგმა, რომლის შემუშავებაში ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების და გაეროს უმაღლესი კომისრის ოფისის მონაწილეობდა, ეს გულისხმობს დევნილთა გრძელვადიან განსახლებას. ანუ საუბარია იმაზე, რომ დევნილებს უნდა მიეცეთ შესაფერისი ადეკვატური პირობებით საცხოვრებელი, ვინაიდან უმეტესი შენობებიდან, საიდანაც ხდებოდა, ეხლა თუ ავიღებთ ჩვენ მაგალითად ყოფილი საბჭოთა ჯარის სარდლობის შენობას, ის არანაირად არ იყო არანაირ სტანდარტთან შესაბამისობაში, ხშირად იყო საუბარი, რომ ეგ დევნილები გაუსაძლის პირობებში იმყოფებოდნენ. ამ კუთხით, თქვა, თუ ჩვენ ვისაუბრებთ სტრატეგიის შესრულებაზე, რომ დევნილებს უნდა მიეცეთ გრძელვადიანი საცხოვრებელი, რომელიც მათ შემდგომ გადაეცემათ საკუთრებაში, სადაც ექნებათ ელემენტარული საცხოვრებელი პირობები, ცხადია, რომ ეს ითვლება სტრატეგიის ნაწილად. ესა სტრატეგიის ნაწილი დევნილები დაკმაყოფილდნენ სათანადო საცხოვრებლით. მით უმეტეს ისინი, რომლებიც სხვადასხვა შენობებში არიან განთავსებული. მაგრამ სტრატეგია არ ითვალისწინებს, რა თქმა უნდა, იმას, რომ დევნილები, თქვა, არაინფორმირებული უნდა იყოს, არ იცოდნენ სად მიყავს. თქვა, ისინი გამოყავდნენ შენობიდან და ნაწილი იქიდან გარეთ რჩებოდეს, ნაწილს, რომელსაც კომპენსაცია აქვს მოთხოვნილი, მიღებული არ ქონდეს. აქედან გამომდინარე, ის სწორედ დარღვევები წარმოიქმნა ამ პროცესში. თორემ ზოგადად, რა თქმა უნდა, მე ჩემ განცხადებაში ის ვახსენე, რომ ვიზიარებ სტრატეგიას. იქიდან გამომდინარე, რომ ამ სტრატეგიის ძირითადი არსი არის ის, რომ დევნილს გაუმჯობესდეს. მაგრამ მოხდა პირობები. რა თქმა უნდა, რეალურად ნაწილი დევნილების აღმოჩნდა საკმაოდ თუმ მდგომარეობაში, თუმცა როდესაც მე მქონდა შეხვედრა, ნუ მე უშუალოდ ხელისუფლებასთან არ მისაუბრეა, ბატონ სუბელიანთან მქონდა შეხვედრა, ჩვენს ოფისში იყო მოსული. იგი დამპირდა, რომ არც ერთ დევნილს, რომელიც ამ შენობებიდან გამოიყვანეს, არ დატოვებენ დაუკმაყოფილებას და მათ მიცემენ შესაბამის ადეკვატურ ფარცხს. ხა მე ტელევიზორს ხანდახან ხედავ ხოლმე, აჩვენებენ, რომ თქვათ, დევნილები შეიყვანეს რომელიღაც შენობაში, გადასცეს ფარტის სენაკში, ჩაქვში, ასე შემდეგ. თუმცა, რა თქმა უნდა, თითოეული ინდივიდუალური ფაქტი, როდესაც ჩემთან მოდიან დევნილები და ითხოვენ, რომ მათ რაღაც ეკუთვნით კანონით და იგივე სამოქმედო გეგმით განსაზღვრდა ვერ იღებენ, ამაზე ჩვენ ვცდილობთ მოახდინოთ სათანადო რეაგირება. ბატონ გიორგი, ის რომ ფოცხო ეწერში ჩაასახლეს დევნილები, ანუ ბუფერულ ზონაში, აი ეს იყო გაერო სტრატეგიის ნაწილი თუ ეს იყო ხელისუფლების? ის არის გაერო სტრატეგიაში, არანაირად არ არის გაწერილი სად უნდა ჩასახლდნენ დევნილები და თქვათ სად უნდა იყოს ეს სახლი კონკრეტულად განლაგებული. იქ საუბარია საცხოვრებლით უზრუნველყოფაზე, თუმცა გარწერია, თქვათ, ეს საცხოვრებელი უნდა მდებარეობდეს თბილისში თუ თბილის გარეთ. თუმცა ჩემთვის ერთი რამ არის მნიშვნელოვანი, თუ დევნილი ბოლო რამდენიმე წელია ცხოვრობს თბილისში, ეწევა ეკონომიურ საქმიანობას, მისი ბავშვი დადის სკოლაში, ვთქვათ, თბილისში, ყავს სტუდენტი, შვილები, ან თვითონ აქვს სამსახური, ჩემთვის მიუღებელია, რომ ადამიანი მოწყვიტო, ვთქვათ, იმ ადგილს, სადაც მან რაღაცნაირად განავითარა თავისი ეკონომიური საქმიანობა, იგი გარკვეულწილად მიბმულია ეკონომიურად ამ ადგილს და გადაიყვანო იგი, ვთქვათ, სხვაგან. თუმცა კიდე მეორე პრობლემა წარმოიშვა, ფოცხო ეწერი, როგორც ეგეთი, ვთქვათ, დავანებოთ თავი მას, სად არის ფოცხო ეწერი, რეალურად მოუმზადებელი იყო დევნილების მისაღებად. Ну, რა თქმა უნდა, რამდენად ცუცი იქ ინფრასტრუქტურა თითქოს? რეალურად რამდენიმე корпуსი არ იყო მიყვანილი შუქი, არ იყო შეერთებული და ჯერ კიდე როდესაც ბატონ სუბელიან შეხვდი, მითხარ, რომ 10 დღის შემდგომ დამთავრდებოდა ეგ სამუშაოები და ენერგოპროს ქონდა დებულება აღებული, რომ მიერთებია შუქი და ასევე პრობლემები იყო წყლის მიწოდებასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, ფოცხოეწერის ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ ძალიან შორს არის, ვთქვათ, თვითონ ჩასახლებიდან ეგრეთ წოდებული, ვთქვათ, სხვა დასახლებული პუნქტი, სადაც არის, ვთქვათ, პოლიცია, სკოლა, სხვადასხვა დაწესებულებები, თუმცა ითქვა ისიც, რომ თბილისში ხანგრძლივად მცხოვრები არც ერთი დევნილიო არ იქნება გადაყვანილიო ფოცხოეწერში.
თუმცა ფაქტია, რომ იმ დევნილებს, რომლებიც არიან ფოცხვეწაში გადაყვანილი, ჭირდებათ ელემენტარულად დასაქმება. Ალბათ იყო იქ ჩასული თქვენი წარმომადგენელი, ჩემი ინფორმაციით რამდენიმე ოჯახი უბრალოდ შიმშილის ზღვარზეა. არაერთხელ იმყოფებოდა, მე მინდა გითხრათ, რომ დასაქმება სამწუხაროდ არ არის მარტო ფოცხვეწაში. რითი უნდა იცხოვრონ იქ? Ну, იცი თქვენ, რომ შემწეობა არის საკმაოდ მცირე და ზოგადად დევნილთა ეკონომიკური მდგომარეობა არა მარტო ფოცხვეწაში, საერთოდ მძიმეა.